მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური, ტაროს თემატური გაშლები და პირდაპირი ჩართვები. აქვე შეგახსენებთ, რომ ტაროს არხის გამოწერა აუცილებელია, ვისაც უნდა პირდაპირ ეთერში ტაროსთან შეკითხვის დასმა. წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ ვერ შეძლებთ ჩეთიდან აქტივობას, პირდაპირ ეთერში შეკითხვის დასმას ტაროსთან, ინფორმაციის მიღებას. რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ საჯარო გაშლას, მე მოგიმზადეთ ასეთი თემა: რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება, და თქვენი აქტივობა უკეთესი მომავლისთვის, როგორ ხედავს ამას ტარო, თქვენი აქტივობა უკეთესი მომავლისთვის, ნახოთ აბა როგორ ხედავს. ტარო გაიშლება ყოველგვარი სქემის მიხედვით და სპონტანურად რა შეკითხვაც მომივა თავში ამ თემასთან დაკავშირებით, აი იმ შეკითხვებს დავსვავ. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. თქვენი როლი ამ სამყაროში. თქვენი როლი, რას აკეთებთ ახლა? როგორ ხედავთ თქვენ ტარო? აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ. როგორ ხედავთ თქვენ ტარო? თქვენ ცხოვრებაში რა ხდება? აბა ვნახოთ. ჯობია ჯერ ლენორმანს შევეკითხო, ეს ესე იყოს. ლენორმანს შევეკითხოთ, აბა როგორ ხედავს თქვენს ცხოვრებას? რატომ ხდება ის, რაც ხდება თქვენს ცხოვრებაში? აბა ვნახოთ, როგორ ხედავს ზოგადად ლენორმანი თქვენს ცხოვრებას პირველი ვარიანტისთვის. ის, რაც ხდება, ეს არის გზის გასაყარი. მეტად არასასიამოვნო ინფორმაცია, არასასიამოვნო მოვლენები, არასტაბილური ურთიერთობები. რაღაცას დაიწყებთ, რაღაცას საქმეს და ფუჭდება ეს საქმე, რაღაცა ურთიერთობას დაიწყებთ ადამიანთან და დაშორებაც იქვეა ძალიან მალევე. აი მოდით ვნახოთ ახლა რაშია საქმე, აბა რაშია საქმე, რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება? ის, რაც ხდება. აქ საინტერესოა ერთი საკითხი. თქვენი პიროვნება მაინტერესებს მე. აქ მე დამჭირდება ოშო ძენ ტაროს დახმარება. ეხლა ვე მოვიტან. ნახოთ, მე მაინტერესებს თქვენი პიროვნების ფსიქოემოციური ტიპი, ტიპაჟი. რა ტიპაჟი ხართ, რა ტიპი ხართ, რა ადამიანი ხართ, თქვენი პიროვნება მაინტერესებს. აბა იმიტომ რომ აქ ჩანან ადამიანები თქვენ ცხოვრებაში, რომ არიან, თქვენ ჩანხართ სუსტი აი ამ ადამიანების ფონზე. ამ ადამიანებს თქვენგან გაქვთ ენერგია, ადვილად ტოვდებით, თითქოს ძალიან ბავშვური, მიამიტი ხართ, ცხოვრებას არ იცნობთ. ყოველ შემთხვევაში აქ ესე ჩანს, რომ თქვენ რაღაც ადამიანების მსხვერპლი ხართ, იცით, სხვადასხვა სახით. ზოგი თქვენზე მბრძანებლობს, ზოგს თქვენგან გააქვს რაღაცა სხვადასხვა მატერიალური, ან რაღაც შეიძლება ენერგო ვამპირი იყოს თქვენ ცხოვრებაში. და მე აქედან გამომდინარე მიჩნდება შეკითხვა, რომ ვინ ხართ თქვენ, რაზე ვსაუბრობ მე, ვინ არის ის ადამიანი, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია, მაინტერესებს. აბა ეს ადამიანი არის ძალიან მიმდობი, ძალიან მას უყვარს სრულიად სამყარო, ძალიან მეგობრული. აი ნახეთ,
ძალიან მეგობრული, ძალიან გულნადგენი ცხოვრებაში. Და შეიძლება ითქვას, ეს ადამიანი სამყაროს ძალიან უყვარს. Თქვენ ცხოვრებაში მარტო ცუდი ადამიანები არ არიან, უფრო ბევრნი არიან კარგი ადამიანები, რომლებიც იცით, შეიძლება უშუალოდ ვერ გეხმარებიან, მაგრამ შორიდან, ხო, აი შორიდან, ვინც თქვენ გიცნობთ, ვინც თქვენ ხედავთ, ვისაც ესმის თქვენი წუხილი, ხო, აი ისინი რაღაცნაირად თავიანთი ფიქრებით, თავიანთი სურვილებით გვერდში გიდგანან. ესე იგი, რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება? Ის რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ხდება ამის გამო, რომ თქვენ ხართ ძალიან კეთილი, ძალიან აი მიმტევებელი, სიყვარულით, სავსე გულით ადამიანი, რომელიც როგორც თვითონ ხართ, ხო, ისეთი გონიათ, რომ სხვებიც არიან, მაგრამ ამ დროს სხვები არ არიან ისეთი. სხვები სარგებლობენ თქვენი სიკეთით და თქვენი რბილი ხასიათით. აი მინდა გაჩვენოთ ესენი. აი ესენი არიან უფრო მამაკაცი, მამაკაცი, მამაკაცია თქვენ ცხოვრებაში, აი ესეთი. შეიძლება ითქვას, ორი მამაკაცი იყო თქვენ ცხოვრებაში, ერთი რომელმაც ცხოვრება გაგიმწარათ და მეორე რომელიც სულ რაღაცა შეიძლება ეხლაც არის, სულ რაღაცა ცოტა ხნის წინ იყო თქვენთან, ან შეიძლება კიდევ გეუბნებით ეხლაც არის თქვენ ცხოვრებაში, რომელიც ძალიან ისეთი ნიღაბი აქვს, ძალიან კარგად გაჩვენებს თავს, მაგრამ სინამდვილეში თქვენგან რაღაც ინტერესით არის თქვენთან, აი ესე თქმა მითხრა, ინტერესით. მოდით ნახოთ აბა თქვენი ქმედება, თქვენი აქტივობა ამ სიტუაციაში როგორი იქნება. თქვენი აქტივობა ამ სიტუაციაში, იმიტომ რომ ვენი პასიურობა ჩანს, იცით, აი ამ ყველაფერს ძალიან უფრო ვიშვიში გაგაქვთ, გაყავთ დრო, ვიშვიში, ვიშვიშებთ თქვენ, ვაი რა ვქნა, რა გავაკეთო და ასე შემდეგ, ვიდრე ქმედებაზე უფრო მეტად თქვენ ვიშვიშებთ და ვაი-ვაის იცახით. ამიტომ შემოკარგო იმისათვის, რომ დააღწიოთ თავი ასეთ ადამიანებს, უნდა გადახვიდეთ მოქმედებაზე. არ უნდა ამას ვიშვიში და ვაი-ვაი სახელი. მოდით ნახოთ თქვენი გააქტიურება, შეწინააღმდეგება, კაცრი სიტყვის თქმა და როიტყვენ რადიკალური ზომების მიღება. რა შედეგს გამოიღებს ამ ადამიანებთან, ვინც სარგებლობს თქვენი აი ასეთი რბილი ხასიათით? აი ნახეთ რა შედეგს გამოიღებს. უნდა გამოიჩინოთ თქვენი სიძლიერე, რომელიც თქვენშია. თქვენშია ეს სიძლიერე. თქვენ ძალიან ძლიერი ადამიანი ხართ. სულიერად განვითარებული. მაღალ დონეზე დგეხართ თქვენ, გესმით? თქვენთვის უცხოა აი ეს თვისებები, რაც აი ამ ადამიანებშია. აი ამ ადამიანში, რომელიც უფრო ადრე იყო თქვენ ცხოვრებაში და რომელმაც გაგიმწარა თქვენი ცხოვრება თავისი დაუნდობლობით, თავისი უღმერთობით და შემდეგ კი შემოდის როიტყვანა შემოძვრება თქვენ ცხოვრებაში, აი ასეთი პიროვნება, რომელსაც გააქვს თქვენგან ენერგია, თქვენი ენერგიით იკვებება, ენერგოვამპირია, ტიპიური ენერგოვამპირი, რომელიც აი ამ ინტერესით არის შემოსული თქვენ ცხოვრებაში. თქვენ შეგიძლიათ თავისუფლად, რომ აი ეს აბეზარი ადამიანები მოიშოროთ თავიდან. მოდით ნახოთ ახლა, კი ბატონო, მოიშორებთ, მაგრამ ამის მერე რა მოხდება? აბა ნახოთ, ამის მერე რა ხდება? ამის მერე რა ხდება? აბა ნახოთ. თქვენს მომავალს როგორ ხედავს? როგორც ხედავთ, ყოველგვარი სქემის მიხედვით ვშლი, აი სპონტანურად რა შეკითხვებიც მოდის, აი ამ ინფორმაციის მიხედვით, აი იმზე შეკითხვებს ვშავ. ესე იგი, აქედან გამომდინარე, მე მაინტერესებს ახლა, კი ბატონო, მოიშორეთ ერთიც მეორეც, მოშორებული გავყავთ, ხო? და აი ესეთი რაღაც იმ კაცრით და ესეთი თქვენი ძალიან პრინციპულობით. კი ბატონო, მოიშორეთ, დარჩით ახლა მარტო. ახ შემდეგ თქვენი პირადი ცხოვრება, როგორ ხედავს ტარო თქვენს პირად ცხოვრებას? თქვენს პირად ცხოვრებას ხედავს ასეთ ნაირად.
აი ნახეთ, მადლი გადმოდის სამყაროდან თქვენზე და სიძლიერე. თქვენ აი ამასთან დაკავშირებით, რასაც გამოამჟღავნებთ თქვენ ამ ორი ადამიანის მიმართ, თქვენ ძლიერდებით, გესმით, პიროვნულად ძლიერდებით და მადლი გადმოდის თქვენზე სამყაროდან. ის მადლი არის სხვადასხვა. შეიძლება იყოს ფინანსური და შეიძლება იყოს პირად ურთიერთობაშიც გამართლება. მაგრამ აქვე გეტყვით, რომ ნუ საუბრობთ წარსულზე. წარსული ჩააბარით წარსულს, ხო? ამიტომ გამოდით წარსულიდან და ახალი ემოციებით დაუდექით, ახალი ემოციებით დაელოდეთ მომავალს, რომელიც თქვენ გელოდებათ. აი მომავალს, რომელიც თქვენ გელოდებათ. ეს არის მშვიდობიანი მომავალი. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს დაოჯახება. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს შვილი თქვენ ცხოვრებაში. არ არის გამორიცხული, რომ ეს იყოს წარმატება ფინანსური და ყველა მიმართულებით კარიერული და საერთოდ ზოგადად. ტაროში ეს არის ყველაზე გამარჯვებული არკანი, ყველაზე წარმატებული და ყველაზე მშვიდობიანი. და მოდით ნახოთ, ისევ დავუბრუნდეთ ახლა ჩვენ ლენორმანს და შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს პირველი ვარიანტისთვის. როგორ ხედავს თქვენს მომავალს პირველი ვარიანტისთვის, ვეკითხებით. ეს ინფორმაცია ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. მიყურეთ, მომისმინეთ, შეიძლება თქვენ ვინც მიყურეთ ახლა, შეიძლება თქვენია ეს ინფორმაცია, თქვენ თვითონვე მიხვდებით, გესმით? ახლა რაც მოვყევი მე, თუ უმეტესობა თქვენზე რეზონირდა, ესე იგი თქვენია. მოდით ნახოთ ახლა, აბა, მოდით ნახოთ რა გაგრძელება ექნება, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს მომავალს, თქვენს მომავალ პირად ცხოვრებას. თქვენს მომავალ პირად ცხოვრებას. აი, მე მგონი ხედავთ აქ. ეს არის დაწყვილება, ეს არის ბუდე, ბუდის შექმნა. ნუ რა თქმა უნდა, ეს ასოცირდება ოჯახის შექმნასთან და ძალიან ძალიან კარგი, ძალიან კარგი კარტი და ძალიან ბედნიერი. აი ნახეთ. შეგიძლიათ ეს დასკრინოთ და შეინახოთ ეს ორი არკანი და მოახდინოთ ვიზუალიზაციის პრინციპით ჩაღრმავება სათითაოდ ჯერ ამ არკანზე, ამ პირიქით. ჩაღრმავება ვიზუალიზაციის პრინციპით და წარმოიდგინეთ თქვენი თავი აი ამ ბედნიერებაში, დაოჯახებაში, გამრავლებაში, შვილის სკოლაში, მოსიყვარულე მეუღლის სკოლაში და ყველაფერ ბედნიერებაში, რასაც თქვენ ისურვებდით თქვენი საკუთარი თავისთვის. მშვენიერი ინფორმაცია. მშვენიერი პირველი ვარიანტისთვის. თქვენ აბსოლუტურად იმსახურებთ ასეთ ბედნიერ პირად ცხოვრებას, იმიტომ რომ თქვენ იმდენად ნერვიული ცხოვრება გაქვთ გავლილი. შემდეგ მეორე ვარიანტი ვნახოთ აბა ახლა. მეორე ვარიანტი აბა ვნახოთ, ვიზე რეზონირდება ახლა ეს მეორე ვარიანტი, შინაარსი, მეორე ვარიანტის ინფორმაცია ვნახოთ აბა. კარგად აღჩეხოთ დასტა, კარგად. მეორე ვარიანტი. ესე იგი, საუბრობთ ჩვენ ასეთ თემაზე. რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება, თქვენი აქტიურობა უკეთესი მომავლისთვის. ტარო იშლება ყოველგვარი სქემის გარეშე და ესეთი სპონტანური შეკითხების საფუძველზე. რა შეკითხვებიც მომივა თავში ინფორმაციიდან გამომდინარე. გააჩინა რა ინფორმაცია წამოვა. აბა ნახოთ, რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება. ხო, მეორე ვარიანტისთვის მოდით ჯერ შევეკითხები. მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავს აი ამას, რატომ ხდება ის თქვენ ცხოვრებაში, რაც ხდება. როგორ ხედავს ამას ტარო თქვენ ცხოვრებას, ზოგადად როგორ ხედავს აბა ტარო ლენორმანი, უფრო სწორად ლენორმანის ორაკული. როგორ ხედავს თქვენ ცხოვრებას ლენორმანის ორაკული ზოგადად თქვენ ცხოვრებას. აბა ვნახოთ,
მეორე არკანი, ეს არის ეს პირველი არკანი ამოვიდა მეგობრობა, მეგობრულობა, ხო? რაღაცა ინფორმაციულობა. ინფორმაციულობა და კარმული არკანი, რომელიც გამაფრთხილებელი არკანია თქვენთვის, რომელიც გაფრთხილებთ. გაფრთხილებთ სავარაუდოდ ეს ეს გაშლა ეხება 36, აი რაღაც 30-დან 40 წლამდე ასაკის ადამიანებს. შემდეგ ნახოთ აბა რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება. ნახოთ, როგორ ხედავს ტარო. რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება. თაყვანისმცემლები არ გაკლიათ თქვენ, მაგრამ ძალიან კრიტიკულად უდგებით თქვენს პარტნიორებს, ძალიან კრიტიკული ხართ, თქვენი მოტყუება ადვილი არ არის. შეიძლება იყოს თქვენს პარტნიორებს აი ძალიან ჭოგრიტით უყურებთ, ძალიან ზედმიწევნით, ძალიან მკაცრად იმავშვებით, რა ქვია, ეხლა ვეგეტყვით. სწავლობთ თქვენს თაყვანისმცემლებს ძალიან ისეთ კრიტიკულად, ყველაფერ დონეზე, გარეგნობით, ხასიათით, ის ესეთია, ეს ასეთია, აი ძალიან წუნია ხართ მოკლედ. კი, გასაგებია, თქვენ კარგი ხართ, მესმის, თქვენი ტოლი და სწორი გინდათ, მაგრამ მე ვეცებ იმას, რა მოყავით, ხო? აი ამას ვეცებდი, ოშოცენტაროს. ხო, აბა ვნახოთ, ოშოცენტაროს შევეკითხები ეხლა. თქვენი ფსიქო ტიპი მაინტერესებს. თქვენი ფსიქოტიპი, ვინ ხართ, რა ხართ, აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ოშოცენტარო, როგორ ხედავთ, მეორე ვარიანტია. ნარცისი პიროვნება, რომელიც არის ძალიან მიზანდასახული, რასაც იტყვის, იმას ისრულებს. ხართ ძალიან, როგორ ვითხრათ, ფუფუნების მოყვარული და აი აბეზარ ადამიანს თქვენ ცხოვრებაში არ შეუშვებთ. რატომ არ შეუშვებთ, იცით? რომ არ შეწუხდეთ. აი ამიტომ. თავის შეწუხება საშინლად არ გინდათ. ძალიან კარგი, არც უნდა შეიწუხოთ თავი. რატომ უნდა შეიწუხოთ, ვერ გავიგე. მაგრამ არსებობს ახლა აქ ესეთი მაგრამ. თქვენ თუ აი ასეთი განწყობით იქნებით, რომ თქვენ ცხოვრებაში არავის არ შეუშვებთ, იმიტომ რომ არავინ არ ზედმეტად არ შეგაწუხოთ, მაშინ აქვე გეუბნებით, რომ თქვენ გემოქრებათ მარტოობა. მხოლოდ საკუთარი მეთით ცხოვრობთ თქვენ, მხოლოდ საკუთარი მე. აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ საკუთარი მე. საკუთარ მეზე ზრუნველობა. აბა ვნახოთ. ჩანს პიროვნება, რომლის მიმართაც ზურგშექცევით ხართ. თან გაინტერესებთ, თან მოგწონთ მისი ყურადღება. გესმით? თან მოგწონთ მისი ყურადღება, მაგრამ თან აი როიტყვენ, არც პასუხობთ და არც უარს ეუბნებით. უფრო ერთობით, აი ამ ურთიერთობით. ვნახოთ აბა ის პიროვნება თქვენ ცხოვრებაში რას იზავს. ამ პიროვნებასთან დისტანცია ჩანს, ამ პიროვნებასთან ეს პიროვნება ვერ გიახლოვდებათ თქვენ, იმიტომ რომ თქვენ იჭერთ ძალიან ისეთ დისტანციას, რომ ეს ადამიანი ვერ ბედავს თქვენთან მოახლოვებას, თქვენი ხასიათებიდან გამომდინარე, თქვენ ისე გიჭირავთ თავი. მოდით ნახოთ აბა თქვენი გრძნობები საერთოდ საწინააღმდეგო სქესის მიმართ. თქვენი გრძნობები საწინააღმდეგო სქესის მიმართ. რატო ხართ ასეთი უნდობლად, იცით, რაღაც გულდაწყვეტილი ხართ? თითქოს ქონიათ წარსულში ესეთი ძალიან ისეთი მწარე შეხება, მწარე მოგონება გაქვთ წარსულიდან,
რომ შეიძლებოდა რაღაც ურთიერთობიდან ბედნიერების მიღება, მაგრამ ვერ მოხდა. Და აი გულდაწყვეტილი ხართ აი ამის გამო. Მოდით ნახოთ აბა, რა შეიძლება შეიცვალოს. Არის თუ არა თქვენი აი მარტო ყოფნის მიზეზი? Როგორც ხედავთ, მარტო ხელა ადამიანს ეკუთვნის ახლა ეს მეორე ვარიანტი. თქვენი მარტო ყოფნის მიზეზი რა უნდა იყოს? თქვენი მარტო ყოფნის მიზეზი არის გადაჭარბებული ფიქრი, პასიურობა და ეს უკვე ავადმყოფობა, იცით? ეს არის თქვენი ავადმყოფური მდგომარეობა. Მე თქვენს ადგილზე წავიდოდი ფსიქოლოგთან და ამ ყველაფერზე გავისაუბრებოდი, იცით? Რომ აი რაღაცნაირად თავი დააღწიოთ აი ამ მოჯადოვებულ წრეს. საკუთარ თავში ჩაკეტილი, რაღაც წარსულში ჩაკეტილი, ფიქრებში, წარსულ ფიქრებში ჩაკეტილი. ნაბიჯის გადადგმა ხო გამორიცხულია, თუმცა გაქვთ სურვილი. გაქვთ სურვილი, რომ რაღაცა ახალი დაიწყოთ ცხოვრებაში. გაქვთ თქვენი მიზნები, მაგრამ აი ნაბიჯის გადადგმას ვერ ბედავთ. მოდით ნახოთ მეორე შეკითხვა. თქვენი აქტივობა უკეთესი მომავლისთვის როგორ ხედავს ამას? თქვენს აქტივობას უკეთესი მომავლისთვის ნახოთ აბა როგორ ხედავს? თქვენი აქტივობა უკეთესი მომავლისთვის. თქვენი აქტივობა რა თქმა უნდა გამოიღებს შედეგ, შემოკარგო და ეს შედეგი, აბა ვნახოთ რა შედეგია. ფორტუნა, ფორტუნა არის თქვენს მხარეს და აბა შევეკითხოთ ახლა ლენორმანსაც. ლენორმანსაც შევეკითხოთ, როგორ ხედავს თქვენს მომავალს თქვენი აქტივობით. აბა ვნახოთ თქვენი აქტივობით როგორ ხედავს. აი რამე თუ შეიცვლება თქვენი უფრო გააქტიურებით, რომ გამოხვიდეთ აი ამ რაღაცა ძალიან ისეთი ღრმა ფიქრებიდან, ღრმა ძალიან უღრმავდებით, იცით, აი მოვლენებს. ცოტა შეამსუბუქეთ ეს თქვენი ფიქრები, შემოკარგო ქალისთვის, მაინცამაინც არ არის საჭირო ასეთი ჭკუა, როგორიც თქვენ გაქვთ. არ არის საჭირო. მამაკაცებს არ მოსწონთ ასეთი ძალიან ჭკვიანი ქალები, რა გინდათ ასეთი ძალიან ჩაღრმავება. ცოტა ლაითად, ცოტა მსუბუქად შეხედეთ სიტუაციებს. აბა ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს მომავალს. თქვენს მომავალს აინახეთ ბედნიერი, თქვენი ბედნიერი მომავალი, თუმცა აქაც ჩანს თქვენი ემოციები და თქვენი ჩაღრმავება, იცით, რა ძალიან ფიქრებში. როგორც ეტყობა თქვენ ესეთი ნატურა ხართ, ეს ბუნებრივად ესეთი ხართ. აინახეთ ბედნიერება, შემოკარგო ბედნიერება. ცხოვრებას, ბედნიერებასაც ჩვენ ვქმნით და ყველაფერს ჩვენ ვქმნით. ჩვენს ხელთაა ჩვენი ცხოვრება. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები. ამიტომ ასეთი პასიურობით თქვენ არ გამოგადგებათ ესე ცხოვრება. იმისათვის რომ მიაღწიოთ აი ასეთ ბედნიერებას, როგორც ამოვიდა ცხოვრებაში და აი ფორტუნაც, ფორტუნაც ამისათვის საჭიროა თქვენი პოზიტივი, თქვენი სიხარული და მეტი ქმედება, მეტი მოქმედება და მეტი პოზიტივი თქვენგან, მეტი სიყვარული. აი ესეთი. ეს იყო მეორე ვარიანტისთვის პროგნოზი. ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება? თქვენი აქტივობა უკეთესი მომავლისთვის. უკეთესი მომავლისთვის თქვენი აქტივობა თქვენს ხელთაა. მეორე ვარიანტისთვის. აი ეს კი თქვენ. ადამიანი, რომელიც უპირატესობას ანიჭებს საკუთარ მეს, საკუთარ ეგოს და ზედმეტად არავის არ უშვებს თავის ცხოვრებაში. ის კი არა და ვეღარ საზღვრავს უკვე ვინ არის ზედმეტი და ვინ არის საჭირო მისთვის. გესმით, ეს არის ესეთი პიროვნება. და ამას ვერ საზღვრავს, იცით, რომ ეშლება ვინ არის მისთვის აუცილებელი, უკვე დიდი საშიშროების ქვეშ არის, რომ ის შეიძლება დარჩეს მარტო. ასეთი ადამიანი. აი შემოკარგებო, ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი ნატაროს გაშლა ასეთ თემაზე. რატომ ხდება თქვენ ცხოვრებაში ის, რაც ხდება? თქვენი აქტივობა უკეთესი მომავლისთვის. მადლობთ რომ იყურეთ.
გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ. ეს მადლიერება არის აუცილებელი თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროს სამყაროს წარმატებისთვის და განვითარებისთვის. ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ 599577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში შეგიძლიათ მომწეროთ, დამირეკოთ. ეს ყველაფერი არის მითითებული ვიდეოს ქვემოთ. შედით Facebook-ზე, დაიმატეთ Facebook-ის არხი. და ასეთნაირად შემოკარგებო, დამეკონტაქტეთ და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტაროს კარტი თქვენსავე შეკითხების საფუძველზე. თქვენ ამ შეკითხვებზე მიიღებთ პასუხებს, ამ პასუხებით იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.